წარმოიდგინე, გინდა იპოვო კარგი ადგილი მულტიკრაფტში, რომ სახლი ააშენო და უეცრად ეს დაგხვდა. შენი ფიქრე, ეს არისო სახლი და შენ შესვლა მოინდომა. და იქ რო შეხვედი დიდი შეცდომა დაუშვი, იქ ვიღაც ცხოვრობდა. და მოკლედ დავჯოინდით მეგობრებო ტურში და დავიწყოთ პოვნა. აი ეგერაა სახლი, მოკლედ საშიში. საშიში მოდი არისო, ესე თქვეს. ხო და ვნახოთ მულტიკრაფტში. ვინც არ იცით ეს აქ მაინკრაფტის ვითამაშე ზუსტად ერთ-ერთში გავს, ოღონდ ტექსტურები და რაღაცებია შეცვლილი. მაინკრაფტი არაა. კაი, აგერ ვხედავთ ტრეიდერს, რომელიც ჩვეულებრივად არ ტრეიდებს და აქ უცნაური რა უნდა იყოს. შეგიძლიათ გადმოიწეროთ და ჩემ სერვერზე დაჯოინდეთ. აქ ჩესტია, მაგრამ ეს რა არის? ეს თამაში მე ვთამაშობ 2023 წლიდან. 3 წელი ამ თამაშს ვთამაშობ. ეს კოპერი საერთოდ არაა. აქ არის რუბი, ანუ რედსტოუნის და ემერალდის და დაიმონდის ექენი და ეს საერთოდ არა და შოპი ჩვეულებრივად შოპში ესენია შარლოტის და ეს კოპერი არ არსებობს, მე მგონი მოცმოყვება. კი მეგობრებო, ეს უეჭველი მოცმოყვება, თორე კოპერის ნივთები არ არსებობს თამაშში საერთოდ. შეგიძლიათ გადმოიწეროთ და ნახოთ. უეჭველი ამ საშიშ მოცმოყვება და ამ საშიშ მოდში ამბობენ, რომ მიტოვებული სახლები დგასო, სახლი, სადაც გამოკეტილი ყავსო ამ ოჯახს ვიღაცები და არ ვიცი რამდენად მართალია. ეს კი თამაშია, მაგრამ ეს არ იყო. ეს სისხლიანად ისა რუბია, მაგრამ სისხლიანი ამეებს რატო უდებთ აქ? არ ვიცი, ამ ნუბ სოფლელებს. კაი, აბა გავიდეთ. და ზუსტად მაგ დროს გამახსენდა, რომ მოდის აღწერილობაში ეწერა კვახის თავიანი ადამიანი და მაგ დროს გამახსენდა რაში იყო საქმე. გახსოვთ გოგრაზე რა ვთქვი? ხო და მე უნდა მეპოვნა გოგრა ამ სახლში და უნდა გამეთეხა და ვნახავდი რა იმალებოდა. მოდში გამახსენდა რომ აღწერილობაში ეწერა რომ კოპეშიასთან არისო საქმე და კოპეშიის მონსტრი დაგხვდებაო და ამ სახლში ვნახოთ კოპეშია სადმე თუა. ვახ, ვახ, სნიფერები არიან. აი ზევით არა. აი კოპეშია. და ამას რა ვერ ვყრი. ხო, მაგრამ შეგვიძლია. და მეგობრებო, იეს! არა, არა, აი. ამას ყოველი შემთხვევისთვის დავფარავ, კარგად მეყოლე და დროა მოვტეხოთ და აქ რატო არა არაფერი? და მე შევწტი! ან ამის უკან უნდა იყოს რამე? არა, ჯობია დავკეტოთ. აუ მეგობრებო, მე მგონი ეს მოდი ტყუილი მოდი ყოფილა კლიკბეიტია მეგობრებო. ცოტა მიკლია და არ ჩავთვლი ამ მოდს. ამ მოდს არ ჩავთვლი მოკლედ მე მგონი. არაფერი, ანუ აქაც არაფერი იქნება, უეჭველი ვიცი. ვახ! ვახ! ეს ვინაა ბიჭო, მოკვდი. ეს სად ჩამოვარდით მეგობრებო? ოიცა გაიწიე შენი, შენ ეს ვინაა საერთოდ? ვილიჯერია, მაგრამ ეს ბლოკები ეს ვინ არის? ხო ხედავთ მეგობრებო თვალეთ? ეს ბლოკები არ არსებობს თამაშში. ამ თამაშში 3 წელია ვთამაშობ და არც ერთ შევიხარ. ვაი, დაკეტე! დაკეტე შენ! მოდი! არა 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 არა! ამოიკეტე, ამოიკეტე შენ. ვაიმე ეს ვინ იყო? ყველამ ხო დაინახეთ მეგობრებო ეს ვინ იყო? მოკვდი, მოკვდი, არა არა არა! არა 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 არა! კოპერის ეს არა რაღაცებზე ძახის, მაგია. მოკალით. Pumpkin slice. Pumpkin-ის ეს დაგვიგდო. ეს რა იყო მეგობრებო? მოიცა, კარგად უნდა დავაკვირდე ამ ბლოკებს. თუ გინდათ ეს ვინ არის? ეს ვინ არის? აა, სნიფერია თუ რა ქვია. თუ გინდათ გადავიღოთ კიდევ მითები, მოდის მითები, ანუ ეს თამაში კი არ ხდება, ესაა მოდი უბრალოდ, მოდია გამოწერილი და ამ მოდში ხდება საშიში რაღაცები მიხვდებით. თუ გინდათ მულტიკრაფტში გადავიღოთ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ახი და გააქტიურეთ ზარის ღლაკი. ეს ვიდეო ავიდეს 10 ლაიქზე, 15 ლაიქზე და გამოვა შემდეგი ეპიზოდიც. თქვენთან იყო პომბო და აბა კარგად.